1979 წლის 18 დეკემბერს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურმა ასამბლეამ ხალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის კონვენცია მიიღო. 1994 წელს კონვენცია საქართველოს შეუერთდა. 1998 წლის თებერვალში ქვეყანამ პირველი ანგარიში წარადგინა. იმავე წელს საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციებმა კომიტეტში წარადგინეს პირველი ალტერნატიული ანგარიში. 2002 წელს საქართველომ ხელი მოაწერა კონვენციის დამატებით ოქმს. კონვენციის მეთვრამეტე მუხლის მიხედვით მონაწილე სახელმწიფოებმა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურ მდივანს კომიტეტში ყოველი 4 წლის მერე და შემდგომში განსახილულად საკანონმდებლო, სასამართლო, ადმინისტრაციული და სხვა ღონისძიებების შესახებ ანგარიში უნდა წარუდგინონ. 2012 წელს საქართველოს მთავრობამ კომიტეტს წარუდგინა მეოთხე და მეხუთე პერიოდული ანგარიში საქართველოს მიერ კონვენციის შესრულების შესახებ. 2014 წელს ქალთა უფლებებსა და გენდერულ საკითხებზე მომუშავე 13-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ და 2-მა ქალთა ქსელმა ალტერნატიული ანგარიში მოამზადა. ანგარიში შემუშავებას კოორდინაცია ქალთა საინფორმაციო ცენტრმა გაუწია. ანგარიში მომზადა გაეროს ქალთა ორგანიზაციის ტექნიკური მხარდაჭერით. ჟენევაში გამგზავრებამდე ქალთა საინფორმაციო ცენტრმა არასამთავრობო ორგანიზაციების ფორუმი გამართა. ფორუმში მონაწილე ორგანიზაციების წარმომადგენლებთან შეიმუშავეს ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვრის კომიტეტის 58 სესიაზე წარსადგენი რეკომენდაციები. საქართველოდან ჩასული არასამთავრობოებისთვის კომიტეტში მოხსენების გასაკეთებლად 10 წუთი იყო განსაზღვრული, მაგრამ ორგანიზაციები ემზადებოდნენ ასევე არაფორმალური შეხვედრისთვის. ჟენევაში არასამთავრობო ორგანიზაციების, ქალთა საინფორმაციო ცენტრის, ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის, ასოციაცია ჰერაუც და მეერთეს, კავშირი საფარის და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლები მოსამზადებელ ტრენინგს დაესწრნენ. ტრენინგი აზია პასიფიკის ჯგუფის წევრებმა გამართეს. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გამოიყო და შემდეგ უკვე კომიტეტის წევრების მხრიდანაც განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია, ეს იყო იძულებით გადაადგილებული ქალები და კონფლიქტის რეგიონის მიმდებარე ტერიტორიებზე მცხოვრები ქალები და ბავშვები. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვახსენეთ ერთი, რაც ვთქვით, რომ ყველაზე დიდი გამოწვევა, ეს არის ფსიქოსოციალური დახმარება. ჟენევაში გაეროს შტაბინაში შედგა დახურული არაფორმალური შეხვედრა არასამთავრობოებსა და კომიტეტის წევრებს შორის. შეხვედრას ფასილიტაცია გაუწია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელმა თამარ დეკანოსიძემ. იყო გაერთიანებული ანგარიში 13 ორგანიზაციის და 2 ქსელის. შესაბამისად იყო საკმაოდ მოცულობითი ანგარიში, თუმცა უკვე ოფიციალური მოხსენების დროს იქიდან გამომდინარე, რომ შეზღუდული გვქონდა დრო, ჩვენ გავამახვილეთ ყურადღება რამდენიმე განსაკუთრებულად მწვავე საკითხზე. ქვეყანაში გენდერული პოლიტიკის სრულყოფა და ინსტიტუციური მექანიზმების დახვეწა, ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა, ქალების მშვიდობა და უსაფრთხოების თემა, მოწყვლადი ჯგუფების მდგომარეობა და განსაკუთრებით ხაზი გაუსვით დევნილების მდგომარეობას საქართველოში. კომიტეტის წევრებმა ერთხმად აღნიშნეს ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ შესრულებული მნიშვნელოვანი სამუშაო და ამავდროულად დაინტერესდნენ, თუ რამდენად კოორდინირებულად მუშაობს სახელმწიფო ამ თემაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებთან. Because we received a lot of information from NGO representatives. Მე ვფიქრობ, რომ საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციებისა და კომიტეტის წევრებს შორის ურთიერთობა საკმაოდ კარგი ფაქტია, რადგან ჩვენ ვიღებთ უამრავ ინფორმაციას არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისგან. მინდა აღვნიშნო ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ჩატარებული სამუშაო, მათგან უამრავი მასალა მივიღეთ. ვფიქრობ, რომ კომიტეტისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მიზნები მსგავსია: დაიცვას და განახორციელოს ამ კონვენციის ყველა მუხლი. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ერთად. Briefing with NGO from Georgia and there was a question. მე ვესწრებოდი ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების ბრიფინგს. იქ იყო კითხვები, მასალები და მსჯელობა ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, რაც იძლეოდა შესაძლებლობას შექმნოდა წარმოდგენა საქართველოში გენდერული თანასწორობის მდგომარეობის შესახებ.
გაეროს შტაბინაში არასამთავრობოებისთვის დაგეგმილ ბრიფინგზე სიდო კომიტეტის წევრებმა მოისმინეს საქართველოში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ზეპირი მოხსენებები ქვეყანაში ქალთა უფლებების კურთხევის შექმნილ მდგომარეობაზე. ქალთა საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა ელენე რუსეცკაიამ ყურადღება გაამახვილა გენდერული მექანიზმის აუცილებლობის შესახებ საქართველოში. მისი აზრით, ქვეყანაში გენდერული მექანიზმი მოუწესრიგებელია. კანონით არ არის განსაზღვრული ქალთა პოლიტიკური ჩართულობის აუცილებლობა. This გამოც გადაწყვეტილების მიმღე პოზიციებზე ქალთა მონაწილეობა არის დაბალი. კომიტეტის მეცხრე შეკითხვის შესახებ, რომელიც ეხებოდა მონაწილეობას პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში და გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მსურს განაცხადოთ, რომ ქალთა წარმომადგენლობა გადაწყვეტილების მიმღებ ორგანოებში ძალზე დაბალია, ასევე დაბალია ქალთა მონაწილეობა სამშვიდობო მოლაპარაკებებში. ეს გამოწვეულია პოლიტიკური ნების არარსებობითა და გადაწყვეტილების მიმღებთა დაბალი ინფორმირებულობით. ცირე გამონაკლისების გარდა. არასამთავრობოებისთვის კომიტეტში მოწყობილ მოსმენას მთავრობის დელეგაცია მთელი შემადგენლობით დაესწრო. For the committee's work, the NGO კომიტეტის მუშაობისთვის არასამთავრობო ორგანიზაციების ანგარიშები მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია. რადგან როდესაც ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას სახელმწიფოსგან, ჩვენთვის ძალიან რთულია იმის შეფასება, თუ რა დარჩა ანგარიშს მიღმა. რის შესახებ არ გვაქვს ინფორმაცია, რა პრობლემები არსებობს რეალურად. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები კარგად იყვნენ მომზადებული ანგარიშების კუთხით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანგარიშები უნდა იყოს საიმედო. ამ შემთხვევაში ანგარიშებს თან ახლდა წყაროები და იყო ძალიან სანდო. ჩატარდა კონფიდენციალური შეხვედრა საქართველოში მომუშავე გაეროს სააგენტოებისა და კომიტეტის წევრებს შორის, სადაც გაეროს სააგენტოების მიერ მომზადებული ალტერნატიული ანგარიში განიხილეს. ეს არის 23 ექსპერტი მსოფლიო დონის, რომელიც მუშაობს საქართველოზე ეს ორი დღე. ამიტომაც ის დასკვნები და რეკომენდაციები არის სტრატეგიული მნიშვნელობის პოლიტიკის ფორმირებისთვის. და ჩვენ არ მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ ეს რეკომენდაციები გვქონდეს ახალი კიდევ 4 წლი მინიმუმ 4 წლის განმავლობაში, მაგრამ თუ ისე მოხდა, რომ თქვა 4 წლის შემდეგ ის რეკომენდაციები ისევ გასახორციელებელი არის და არ არის გათვალისწინებული, ეს ძალიან ცუდი ინდიკატორი იქნება. ანუ ქვეყანა სერიოზულად არ აღიქვამს მაშინ ამ პროცესს. გაეროს ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვრის კომიტეტში შედგა საქართველოს მთავრობის მიერ წარდგენილი მე-4 და მე-5 გაერთიანებული პერიოდული ანგარიშების განხილვა. წარდგენილი გაერთიანებული ანგარიშების განხილვა საქართველოდან 29-კაციანი დელეგაცია დაესწრო მანანა კობახიძის ხელმძღვანელობით. საქართველოს მთავრობის მიერ წარდგენილი გაერთიანებული ანგარიში საქართველოს პარლამენტის გენდერული თანაწორობის საბჭოს კოორდინაციით შემუშავდა. საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლების ორგანოების წარმომადგენლები 5 საათის განმავლობაში პასუხობდნენ კომიტეტის წევრების მიერ დასმულ შეკითხვებს. ჩვენი უწყების მიმართულებით მაგალითად იყო კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რაკეთებო კონფლიქტი დაზარალებული რეგიონების მიმართულებით და ასევე ხალხთაშორისი სახალხო დიპლომატიის კუთხით ქალების მონაწილეობით. ასევე ვისაუბრეთ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელ ქალებს შორის განათლების მნიშვნელობაზე, ადრეული ქორწინების, ოჯახური ძალადობის და სხვა მსგავსი სოციალური გამოწვევების შესახებ ცნობიერების ამაღლებაზე. არაერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი განვიხილეთ, დაწყებული ქალთა რეპროდუქციული უფლებებით, დასრულებული თანაბარი ანაზღაურების უფლებით ქალთა და მამაკაცთა შორის. ეროვნული ინსტიტუციური მექანიზმი, ანტიდისკრიმინაციული კანონი და ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა ეს ის საკითხებია, რომლითაც კომიტეტის წევრები ყველაზე მეტად დაინტერესდნენ. მათ მოიწონეს საქართველოს მიერ გადადგმული ნაბიჯები ნორმატიული და სამართლებრივი ბაზის დარეგულირებაში, გენდერული თანასწორობისა და დისკრიმინაციის დაუშვებლობის მექანიზმების შემუშავებაში. იმედი გამოითქვა, რომ ეს ქმედებები გაზრდის ქალთა ძირითადი სამი ჯგუფის: იძულებით გადაადგილებული ქალების, პატიმარი ქალების, განსაკუთრებით ნარკოდამოკიდებული ქალების და LGBT პირების დაცვას. ექსპერტებმა სხვა საკითხებიც დააყენეს, მათ შორის ქალთა მართლმსაჯულებაზე ხელმისაწვდომობა, განსაკუთრებული ზომების გამოყენება გენდერული უთანასწორობის აღმოსაფხველად საზოგადოებაში და პოლიტიკურ ცხოვრებაში. They sometimes also asked answered question we didn't really ask. თავრობა დიდი დელეგაციით იყო წარმოდგენილი და თითოეული მათგანი ცდილობდა ამომწურავად მოეწოდებინათ ინფორმაცია, თუ რა გაკეთდა მათ სფეროში. ვფიქრობ, ეს იყო დიდი და კარგი დელეგაცია. ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი დისკუსია. ასევე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ რამდენიმე დიდი რეკომენდაციის მოწოდება საქართველოსთვის. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ისინი განხორციელდება. ვფიქრობ, რომ ესეთი მიდგომა მთავრობის, როდესაც პასუხისგებლობით ეკიდება და ასეთი შემადგენლობით ესწრება შეხვედრას და არის მომზადებული, იმედს გვაძლევს, რომ ამ მიმართულებით
მას შემდეგ რაც დაიდება განსაკუთრებით სიდო კომიტეტის რეკომენდაცია, მთავრობის კურსი იქნება სწორად წარმართული და გაუმჯობესდება ზოგადად გენდერული პოლიტიკა და ეს აისახება რეალურად ქალთა უფლებების მდგომარეობაზე ჩვენს ქვეყანაში. განზრახული გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა გავაგრძელოთ კომიტეტთან და მათ მიერ შემუშავებულ რეკომენდაციების იმპლემენტაციაზე, რათა კიდევ უფრო მეტი პროგრესი ვაჩვენოთ სხვადასხვა მიმართულებით შემდეგი განხილვების დროს. საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში არსებული საერთაშორისო სტანდარტების განხორციელების და ეროვნულ დონეზე ადამიანის უფლებების დაცვის ეფექტური მექანიზმების შექმნის ვალდებულება აქვს. ადამიანის უფლებათა სფეროში საქართველო აქტიურად თანამშრომლობს გაეროს ადამიანის უფლებათა სააგენტოებთან, ევროსაბჭოსთან და ევროპის უშიშროებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციასთან. საქართველოსთან გაფორმებული ხელშეკრულებები, თუ ისინი კონსტიტუციაში ესაბამება, შიდა ნორმატიულ აქტებზე უპირატესი უნდა იყოს. გარდა ამისა, სახელმწიფო აღიარებს და იცავს საყოველთაოდ აღიარებულ ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს, როგორც მარადიულ და უზენაეს ადამიანურ ფასეულობებს. მადლობა სუხთით მხარდაჭერისათვის ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს, შვედურ ფონდს ქალები ქალებისათვის და გაეროს ქალთა ორგანიზაციას.